ŠPS საქნახშირი GIG ჯგუფისა და ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგეობის ერთობლივი ინიციატივით 31 აგვისტოს მუნიციპალიტეტის თეატრში მეშახტის დღისადმი მიძღვნილი საზეიმო კონცერტი გამართა. ღონისძიების დაწყებამდე თეატრის ფოიეში სამხატვრო სკოლის მოსწავლის დამავდროულად ზალმინდელის სახელობის შახტის მესამე საექსპლუატაციო უბნის სამთო ოსტატის რევან ქასრაშვილის ნამუშევრების გამოფენა მოეწყო. ნამუშევრები ძირითადად შუშაზე იყო შესრულებული. Ძირითადი ნაწილია წარმოდგენილი შუშაზე, ხათმის კვერცხზე და ქვაზე. Ტილოები სტანდარტული უფრო ძველია, თანაანუ ახლა თანდათანობით და ახალს ხვეწა უკვე შუშას. მესამე საექსპლუატაციო უბნის უსუფრესი გახდა ვარ, განათლებით ინჟინერი ვარ, მეორე განათლებით რა თქმა უნდა და ნიჩემ ძველ სახეს მაინც არ ვიცი. საზეიმო ღონისძიება ვიდეო კოლაჟით დაიწყო, რომელიც მეშახტების ყოველდღიურ საქმიანობას ასახავდა. Საღამოს წამყვანმა მაია ბრეკაძემ მეშახტებს პროფესიული დღესასწაული მიულოცა და შახტის დაარსებიდან დღემდე სხვადასხვა დროს მისი ირგვლივ განვითარებული მოვლენები მიმოიხილა. ადგილობრივმა ვოკალურმა ანსამბლმა გელათმა და ქორეოგრაფიულმა ანსამბლმა ცხრა ჯვარმა მუსიკალური და ქორეოგრაფიული ნომრები შეასრულეს. სცენაზე ასევე გამოვიდა სოლო შემსრულებელი აკაკი გაბადაძე და ქალაქ ზურგეთის კულტურის ცენტრთან არსებული ანსამბლი შვიდკაცა, რომელმაც მეშახტებს დღესასწაული სიმღერით მიულოცა. მეშახტებს პროფესიული დღესასწაული ასევე მიულოცა ქალაქის ადგილობრივმა ხელმძღვანელობამ და ტყიბულის მაჟორიტარმა დეპუტატმა ელისო ჩაფიძემ, რომელიც ღონისძიებას მეუღლესთან ერთად დაესწრო. ყველა ტყიბულელი ქეც ვიხრით თქვენი ვაჟკაცობის წინაშე, თქვენი მუხჩაუხრელი შრომის წინაშე, რომელსაც ნამდვილად ასე სიამაყით ასრულებთ და სიამაყით აღიარებთ. დიდი მადლობა თქვენ ყველას. მადლობა დიდი ყველას, გაწეული ამაგისათვის, იწოდეთ ერთი რამ, მთელი გამგეობა საკრებულო მთელი ქალაქი და მუნიციპალიტეტის მოსახლეობა თქვენს იმედზეა, ბარაქევად თქვენს დაკავშირებულ ხელებს, მადლობა იმისათვის, რომ ასე სახელოვნად შრომობთ და მოღვაწეობთ. მეშახტეებს რა თქმა უნდა მინდა მიბულოცო მეშახტის დღე. მე თავად მეშახტის ოჯახის წარმომადგენელი ვარ, ძალიან ვამაყობ ამ ტყიბული არის მეშახტეების ქალაქი. საქართველოს მთავრობამ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო, როდესაც შახტის რეგრესის პენსიონერებს აღუდგინა ის პენსია, რომელიც მას წაართვა მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებამ 2007 წლიდან. სწორედ საქართველოს მთავრობას, კერძოდ საინვესტიციო ფონდს აქვს გარკვეული გეგმები შახტების განვითარებასთან დაკავშირებით და მე არ მინდა ვისაუბრო წინასწარ, ისევე როგორც განხორციელდა ჩვენი ჯანდაცვის პროგრამა, განხორციელდა ჩვენი განათლების პროგრამა, ამ სფეროშიც ძალიან ბევრი ნაბიჯი გადაიდგმება და შრომის კანონთა კოდექსი დღეს მეშახტეების უფლებები უკეთ არის დაცული, ვიდრე ეს იყო ბოლო რამდენიმე ათწლეულის განმავლობაში. ღონისძიებას საქართველოს პარლამენტის წევრი შპს საქნახშირი GIG ჯგუფის ინვესტორი დავით ბეჟუაშვილიც ესწრებოდა, რომელმაც მეშახტებს პროფესიული დღესასწაული მიულოცა და მომავალ გეგმებზე ისაუბრა. Ნამდვილად გულით მინდა მიულოცა დღევანდელი დღე ყველა ტყიბულელს, ჩვენ ერთად შევძელით, ასე ვთქვათ, აღორძინება იმ შახტების, რომელიც წლების განმავლობაში იყო გაჩერებული, პრაქტიკულად უიმედობა იყო და ჩვენ დავძლიეთ ეს უიმედობა. ეხლა შეიძლება ითქვას, რომ სტაბილურობა მიღწეულია და ჩვენ გადავდივართ მეორე ეტაპზე. ალბათ წლის ბოლოსთვის ჩამოყალიბება განვითარების გეგმა დაიდება, ტექნიკურ საბჭოზე გადაწყდება და მომავალი წლიდან დაიწყება ახალი ეტაპი, ასე ვთქვათ, უფრო მოპოვების გაზრდის, გადაიარაღების და დამატებითი სამუშაო ადგილების გაჩენის. მეშახტებმა მილოცვები შპს საქნახშირი GIG ჯგუფის სახელით შპს საქნახშირი GIG ჯგუფის გენერალური დირექტორის პირველი მოადგილის ვალერი კუხალაშვილისგანაც მიიღეს. მან მოწინავე მეშახტები, რომლებიც 14 ნომინაციაში გამოკითხვის შედეგად გამოვლინდნენ, სიმბოლური საჯუქრებით, სიგელებითა და ფულადი პრემიებით დააჯილდოვა. ჩვენ აუცილებლად ვიზუმებთ იმ საძრო მომავალ წელს, სადაც მეშახტეთა დღე გამოცხადდეს დასვენების დღეც და სწორედ თითოეულ მეშახტეს ჰქონდეს ამ დღის აღნიშვნის შესაძლებლობა. მე დიდი მადლობა უნდა მოუხადო თითოეულ ჩემ მეშახტეს თანამშრომლობისათვის, თავგანწირული შრომისათვის, ერთჯგმებისათვის და პირველ რიგში რაც მინდა უთხრა, რომ უსაფრთხო შრომა, რა თქმა უნდა, ამიტომ ჩვენი თვითმიზანი არ არის მარტო ნახშირი, ჩვენი მიზანი არის უსაფრთხო შრომა. კიდევ და კიდევ ერთხელ მოულოცავ თითოეულ ტყიბულელს, მოულოცავ ამ დღეს და თითოეულ ტყიბულელ მეშახტეს მოულოცავ დღეს. დიდი მადლობელი ვარ ყველას, განსაკუთრებით საქნახშირი GIG-ის, რომ ასეთი ინვესტიცია ჩადეს ამ ქალაქში და
იდი წარბატებისგან ეს ქალაქი. დემანდელ დღეს ულოცავს საერთოდ ტყიბულს, მეშახტეს პირველ რიგში, მშვიდობიან შრომას უკვე და ყველაფერს სიკეთეს. ღერთი ფარადოთ ყოველთვის მეშახტეებს. საღამოზე სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს გარდაცვლილი მეშახტეებიც გაიხსენეს და წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს მათ ხსოვნას. Мы ვუერთდები ჩემი კუთხის და მიწაწყლის ხალხს ვულოცავ. მამა ჩემის პროფესიის ადამიანებს გამძლეობას ვუსურვებ, სიკეთეს, კეთილდღეობას, რკინისებურ ჯანმრთელობას და რა ვიცი, ეარსებებინოთ და ეცოცხლებინოთ ჩვენი ქალაქი. მეშახტეთა პროფესიულ დღესასწაულს საბჭოთა პერიოდში ჩაეყარა საფუძველი და იგი პირველად 1948 წლის 29 აგვისტოს აღინიშნა. მას შემდეგ აგვისტოს ბოლო კვირა მეშახტეთა პროფესიული თარიღია.